ცენტრალური საარჩევნო კომისია ახალგაზრდობის სააგენტოსთან ერთად აგრძელებს შეხვედრების სერიას რეგიონებში ახალგაზრდებთან. გაიმართა შეხვედრა ლანჩხუთში, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი. ჩვენ გვაქვს საშუალება ახალგაზრდებს ვესაუბროთ იმ უმნიშვნელოვანეს საკითხებზე, რაც უკავშირდება საარჩევნო პროცესს, დეзинფორმაციას. ჩვენ გავაგრძელებთ ამ შეხვედრებს იმისათვის, რომ ახალგაზრდებს ჰქონდეთ საარჩევნო საკითხებთან დაკავშირებით ზუსტი და გადამოწმებული ინფორმაცია. საინტერესო შეხვედრა გავმართეთ ლანჩხუთში ახალგაზრდებთან. მივაწოდეთ ინფორმაცია საარჩევნო ადმინისტრაციის საქმიანობის შესახებ, ასევე ვისაუბრეთ ისეთ მნიშვნელოვან საკითხზე, როგორიც არის დეзинფორმაცია და დეзинფორმაციის ირგვლივ გაუზიარეთ ყველა ის რესურსი, სადაც ისინი შეძლებენ არჩევნების შესახებ ნებისმიერი ინფორმაციის გადამოწმებას. შეხვედრა იყო ძალიან საინტერესო. ამ შეხვედრაზე გაგებული ინფორმაცია დარწმუნებული რომ მომავალში ძალიან გამომადგება და ვფიქრობ ეს ინფორმაცია არჩევნების შესახებ უნდა იცოდეს ყველა ახალგაზრდამ, რადგან ეს ძალიან საჭირო და გამოსადეგი ინფორმაცია არის მომავალში.